მთელი სევდა და მთელი ტრაგედია მძიმე მოხმარებას თუ მოხმარების გზაზე დადგომას, მათ შორის ის თან დასდევს ის, რომ ადამიანი ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ, დღითი დღე კარგავს ბედნიერების აღქმას. ყველაფრისგან. ეს არის ურთიერთობები, ოჯახი, შვილები, კარიერა, წარმატება, ჯანმრთელობა, სპორტი, მნიშვნელობა არ აქვს სად უნდა იყოს. ნელ-ნელა ეს ყველაფერი კარგავს ეფექტს, არაფერი აღარ გავსებს, ვეღარ გრძნობ სიხარულს და ზუსტად ამიტომ ცხოვრება ხდება უინტერესო. წლების მანძილზე მე ჩემ თავს ჩავუძახოდი, რომ შენ გაქვს პრობლემა და მორჩა. ეს იყო დასაწყისიც და დასასრულიც. ამის იქით არასოდეს არ მივდიოდი, ანუ ვაიმე პრობლემა მაქვს და მორჩა. და ეს ვაიმე პრობლემას მოყვებოდა უძილო ღამეები, ნერვიულობა, განცდა, უჭმელობა ან საოცრად არაჯანსაღი დღის რეჟიმი და კვებითი აშლილობა და ასე შემდეგ. და დღეს არის რომ გავიგე რომ სირთულეები გაქვს, მაგრამ მოდი რა.